Vin gamo uçxadebs ndobas axal premier ministrs da ara shenishnebi ekneba opozitsias axal samtavrobo programastan. Opozitsior plankze amboben rom matin doba kenchis qrashi Irakli Qobakhidzes ar ekneba da komitetze mot monatsileobas mkholod erti mizani aks achonon sazogadoebas axali premieris fasaduri samtavrobo gegma romelis araris morgebuli mosakhleobis saqiroebebze. Tsnobistvis dges sagazapkhulo sesiis pirvel qviras parlamenti mtavrobistvis ndobis gamo დებასა და სამთავრობო პროგრამას გაერთიანებული კომიტეტის ხდომაზე განხილავს. 8 თებერვალს განხილვის პროცესი პლენარულ ხდომაზე გადაინაცვლებს. გაგახსენებთ, პრემიერ-მინისტრის პოსტზე ქართულმა ოცნებამ ირაკლი ყობახიძე წარადგინა მინისტრთა კაბინეტში იცვლილება, მხოლოდ თავდაცვის მინისტრს შეეხო. ჯუანშერ ბურჭულაძეს ირაკლი ჩიქოვანი შეცვლის. Რაც შეეხება სამთავრობო პროგრამას, ის 4 მთავარ პუნქტს ქვეყნის საგარეო პოლიტიკას, სახელმწიფო მართველობას, ეკონომიკური და ადამიანური კაპიტალის განვითარების საკითხებს მოიცავს. Ირიკაშვილის დროს, თუნდაც ბახტაძის დროს, შემდეგ უკვე იყო გახარია, ყველა პრემიერ-მინისტრის დროს არა მხოლოდ მთავრობის დამტკიცებისას, არამედ შუალედურ პერიოდებშიც რაღაც სამთავრობო გეგმები 2030, 2012 ეკონომიკური ხედვები ქვეყნდებოდა. Მაგრამ ესენი საქართველოს ეკონომიკური მიზიდულობის ცენტრად გადაქცევაზე არ ფიქრობენ. Ისინი მხოლოდ ფიქრობენ შემდეგი არჩევნებისთვის, როგორ იყვნენ პიარულად, პროპაგანდისტულად, ფულით, გაყალბებით, კარგ ფორმაში. დავესწრები პლენარულ სხდომაზე განხილვას, დავსვამ კითხვებს, მაგრამ რა თქმა უნდა ჩემი ხმა არ ექნება ირაკლი ყობახიძეს. რატომღაცა ირაკლი ყობახიძე ირაკლი ღარიბაშვილის პროგრამაში ჩაწერილი ნატოში გაწევრიანება და ქვეითა ნატოში ინტეგრაციით, რაც დაქვეითების გარდა სხვა არაფერი არის, ასევე თავდაცვის ბიუჯეტის 2%-იანი გათვლა აბსოლუტურად ამოღებულია, რაც ნიშნავს, რომ თავდაცვის გრძელვადიანი გეგმების სრულფასოვანი შესრულება არ მოხდება. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრები რა პროგრამას წარმოადგენენ. Დიდი ხანია მათი პროგრამა არ შეცვლილა საქართველოში, მას შემდეგ რაც წავიდა ბიზნა ივანიშვილი პრემიერობიდან. Ne პრემიერები მეტნაკლებად ერთ და იგივე პროგრამას ატრიალებენ, უბრალოდ საკუთარ ხასიათებზე მორგებულს. Ვინ შეიცვალა ის ნამდვილად შესაცვლელი იყო და სხვა მინისტრებიც ასევე სასწრაფოდ შესაცვლელია რამდენიმე, მაგალითად ჯანდაცვის. Მაგრამ რას იზამს ბატონი ივანიშვილი და ბატონი ყობახიძე ამ შემთხვევაში მე ვერ ვეთქვით. Უისმენთ ჩვენ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის მოხსენებას, შეფასებას ახალი პროგრამიდან გამომდინარე და ის წარადგენს მინისტრთა კაბინეტის განახლებულ შემადგენლობასაც, საქმეთა საუბარი სამთავრობო პროგრამაზე უმრავლესობის და უმცირესობის წევრებს, რომლებიც იმედია დაესწრებიან ამ საკომიტეტო მოსმენებს, ექნებათ კითხვები მინისტრთა კაბინეტის წევრებთან